გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღობთ ჩვენ მარი ბოლქონძე და მე ივანე ბაგურაძე. საღამოშიდობის. დღეს ორი მნიშვნელოვანი #-ი გვაქვს: კორონავირუსი და ევროსაბჭოს მინისტერიალი. კორონავირუსით დაიწყებთ ბუნებრივია გადაცემას ეპიდემიის შედეგებზე მოსაუბრულ საფრთხეებსა და პრევენციულ მექანიზმებზე უნდა ვისაუბროთ სტუმართან ერთად სტუდიაში. აჭარის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ნინო ნიჟარაძე უპასუხებს #-ის კითხვებს. ევროსაბჭოს მინისტერიალი საქართველოს ნაცვლად საფრანგეთში, კერძოდ კი სტრასბურგში ჩატარდება. საგარეო საქმეთა მინისტრმა გადაწყვეტილება სახელმწიფო ინტერესების დაცვით ახსნა. დავით ბრაგვაძე, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი, იქნება გადაცემის მორეგის სტუმარი. დღეისთვის ასევე გთავაზობთ რუბრიკას „იარე მუზეუმში“. ახალ ეპიზოდს ივანე ამჯერად აჭარის მაღალმთიანეთს ეწვია. ნიგაზეულის სელიმ ხიმშაშვილის მუზეუმის შესახებ არის დღევანდელი ვიდეო, ასე რომ უნდა დარჩეთ ჩვენ სახლზე. აქვე შეგახსენებთ, რომ Facebook-ში ტრანსლირებთ, შეგიძლიათ მოგგზავნოთ გადაცემა #-ის გვერდზე, ადევნოთ თვალი პირდაპირ ეთერს და გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები. ახლა კი შევუდგეთ ივანე პირველ თემას. დავიწყოთ პირველი თემით. კორონავირუსის შემთხვევა საქართველოში ჯერ არ დაფიქსირებულა, თუმცა გარდაცვლილთა და ვირუსის მატარებელთა რიცხვმა მსოფლიოში უკვე შეაშფოთა. 91264 დაავადებული, 2770 გარდაცვლილი, 30327 განკურნებული. ასეთია ბოლოს სტატისტიკა ეპიდემიასთან დაკავშირებით. საქართველოში ვირუსის ყველა საეჭვო შემთხვევა გამოირიცხა. საქართველომ ჩინეთთან საჰაერო ფრენები შეწყვიტა. იგივე გადაწყვეტილება მიიღო ირანთან მიმართებაშიც, მას შემდეგ რაც ვირუსის შემთხვევა ირანშიც დადასტურდა. მსოფლიოს 38 ქვეყანაში დაფიქსირდა უკვე ვირუსი. ამ დრომდე არ არის შექმნილი ვაქცინა. ადამიანები ცდილობენ თავი დაეცვა, როგორც შეუძლიათ. პირბადეების დეფიციტია მსოფლიო მასშტაბით. ამის გამო გამონაკლისი არ არის საქართველოს. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ უწყება მუშაობს ქვეყანაში პირბადეების შესაბამისი ღირებულებით შემოტანას. მზად არის თუ არა ქვეყანა ეპიდემიასთან საბრძოლოდ, რა სტრატეგია არსებობს ჩვენ სახელმწიფოში? ნინო ნიჟარაძე აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეა ჩვენი გადაცემის სტუმარი. ქაბატონ ნინო, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ პირდაპირ ეთერში და ვისაუბროთ ერთად ყველაზე აქტუალური თემის საკითხის შესახებ. მოკლედ, რამდენიმე დღეა კი არა და ბოლო თვეა, უკვე ბოლო თვეებია აქტიური არის კორონავირუსის თემა, თუმცა რაღაცა ჩაცხრება თემა, მერე ისევ გააქტიურდება. ამ ეტაპზე რამ გამოიწვია თემის გააქტიურება, რატომ გახდა აქტუალური? მით უფრო როცა ვამბობთ, რომ ჩვენთან არ არის დადასტურებული არც ერთი შემთხვევა, თუმცა რაღაცა დაძაბულად არის მაინც მოსახლეობა. არის თუ არა საფუძველი, რომ რაღაცა პანიკაში ჩავარდეთ? მოგესალმებით. ეს პანიკა და ერთგვარი დაძაბულობა გამოიწვია იმან, რომ დაავადების გავრცელებამ უფრო ფართო მასშტაბი მიიღო. თუ მაგალითად წინა პერიოდში უფრო ლოკალიზებული იყო ჩინეთში, ეხლა უკვე ჩინეთს გარეთ ქვეყნების სიათღითი დღე უფრო ფართოვდება, სადაც შემთხვევები გვხვდება ერთეული სახით, თუმცა მაგრამ ყოველდღიურად გვეცხლება სურათი. ეს უკვე არის მასიური გავრცელების წინაპირობა და რა თქმა უნდა არ არის გამორიცხული, რომ გადავიდეთ პანდემიის ფაზაში, რაც რის სტატუსად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მიანიჭებს ზოგადად ეპიდემიის გავრცელებას, ინფექციის გავრცელებას. პანდემია რო დავარქვეთ ამას თვითონ განსაზღვრავენ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში დაზარალებული ქვეყნების ოდენობისა და შემთხვევის რაოდენობის გათვალისწინებით და ზოგადად ის, რომ ინფექცია ფართედ არის გავრცელებული, ეს არის გარკვეული დაძაბულობის წინაპირობა, ვინაიდან ის ქვეყნები, რომლებიც ასე ვთქვათ დაზარალდნენ, უკვე ჩვენთან აქტიურ მეზობლობაში არიან ან იყვნენ და ბევრი მგზავრი ყოლია მაგალითად უკანასკნელ პერიოდებში, მიუხედავად შემაკავებელი ღონისძიებებისა, რომელსაც ძალიან მასიური ხასიათი აქვს. რა თქმა უნდა, ის პირები, რომელთაც უკვე მოუწიათ შემოსვლა საქართველოში, მათზე გარკვეული საკარანტინო ზომები, ანუ საკარანტინო პერიოდი არის გასავლელი, რომ ვიცოდეთ ნამდვილად ეს პირები, ამ პირებს განუვითარდება თუ არა დაავადება. ქაუტონინო, აუცილებლად გაინტერესებს ასევე შემდეგი საკითხი. ძალიან ბევრი საუბრობს რისკ ჯგუფებთან დაკავშირებით. ვინ არიან რისკ ჯგუფები, ვისაც შეიძლება რომ ამიშული ვინც შეიძლება აღნიშნული ვირუსით დაავადდეს, ამის შესახებ პროექტს რომ ვისაუბროთ. ძალიან კარგი კითხვა, ვინაიდან ზოგადად კორონავირუსი, ასე ვთქვათ, რესპირატორული გაცივებითი ვირუსების ოჯახს მიეკუთვნება და ეს ვირუსი და დაავადებები ყოველთვის რისკჯგუფად განიხილავდა ბავშვთა ასაკის მოსახლეობას, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ერთეული შემთხვევა გვხვდება, შემთხვევები გვხვდება ბავშვებში და ზოგადად აქაც არის რაღაც მოსაზრება, რომ წითურას საწინააღმდეგო აცრის კომპონენტი იცავს ბავშვებს დაავადების განვითარებისაგან. ძირითადად მშობლები რო დავამშვიდოთ ბავშვებს,
ბავშვები არიან ნაკლებად რისკში. ბავშვები, დაავადებული ბავშვების რაოდენობა არის ძალიან მცირე. ძირითადად 40 წლის და უფრო მეტად დაზარალებული ჯგუფი გახავთ 50 წლის ზემოთ მოსახლეობა და რა თქმა უნდა რისკ ჯგუფში არის ის მოსახლეობა, რომელსაც გარკვეული ქრონიკული დაავადებები აქვს, სხვა ქრონიკული დაავადებები, რომელთა პროვოცირება ხდება აღნიშნული ვირუსით. ასე რომ რისკ ჯგუფი ფართია, შეიძლება იყოს არ ჩამოვთვლი ხამ ქრონიკულ დაავადებას პაციენტებს რომ შეშიშნენ. ანუ ამ დროის განმავლობაში ბერჯერ თქვით, მაგრამ მაინც რომ უთხრათ კიდევ ერთხელ მოსახლეობას, რა არის პირველადი გამოვლინება, რომ ეჭვი მივიტანოთ, რომ ნიშნები, რომ კორონავირუსის მატარებელი შეიძლება იყოს ესა თუ ის ადამიანი და პრევენციაზეც უთხრათ, რითი გავიცვათ თავი, ჩვენ ვახსენეთ, რომ პირბადეების დეფიციტია მსოფლიო მასშტაბით და ჩვენთანაც. პირბადეების გარდა რითი შეიძლება რომ დავიცვათ თავი? პირველი ნიშნები ეს გახავთ გაცივებისთვის დამახასიათებელი ნიშნები და არის მშრალი ხოლა და ტემპერატურის მატება, მაგრამ გრიპისაგან განსხვავებით მას უეცარი დაწყება არ ახასიათებს და შემთხვევათა ნაკლებ პროცენტში გვხვდება საერთო ზოგადი სიმპტომატიკა, რაც გაცივებას აგრეთვე ახასიათებს, ეს კუნთების ტკივილი იქნება თუ სხვა დამატებითი ნიშნები, მაგრამ ყველაზე მთავარი გახავთ მოგზაურობა, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც გვაქვს შემთხვევები. ხა ამ ბოლო დღეებში ამოვიდა იტალიის ფაქტორის გათვალისწინებით, ბევრი ყავს შეკითხვას არის შემოდის ძალიან ბევრი, რომ აი მაგალითად ერთი კვირის წინ ჩამოფრინდნენ 10 დღის წინ და ვერ გზნობენ თავს კარგად. ანუ გააჩნია იმ პერიოდისთვის რამდენად ქონდა იმ ქვეყანას ეს შემთხვევები და აქედან არის რისკები სათვლაც. ამიტომ ევროპის მასშტაბით ყველაზე ევროპის დადასტურებული შემთხვევა სწორედ იტალიაშია. დიახ, ჩრდილოეთ იტალიაში. ამიტომ ამასაც აქვს მნიშვნელობა მოგზაურობა იმ ქვეყნებში იმ პერიოდისათვის, როდესაც იქ ფიქსირდებოდა შემთხვევები და ამას ტოტალური დაძაბულობის ხასიათი არ უნდა მიეცეს. თუ კი ქვეყანას არ ქონდა ვირუსი, რა თქმა უნდა, მათი დაინფიცირება ვერ მოხდებოდა. თან მინდა აღვნიშნოთ, დაინფიცირების რისკი არის მჭიდრო კონტაქტი. მჭიდრო კონტაქტში განიხილება 2-3 მეტრის რადიუსით, ეს არის წვეთოვანი ინფექცია, რომელიც გადადის ცემინებით, ხვალით, ლაპარაკით და ანუ შემზღუდავი ღონისძიებებით გადაცემის გზიდან გამომდინარეობს. პირველი ის, რომ ადამიანს, რომელსაც რაიმე ტიპის სიმპტომია აღენიშნება, პირველ რიგში თვით იზოლაცია უნდა გააკეთოს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ხელის ეტიკეტის დაცვა, დაცემინების ეტიკეტის დაცვა, აუცილებლად პირადი ჰიგიენა, ნუ ხელების დაბანას გულისხმობ, ოღონდ სათანადოდ დაბანას რამდენჯერმე და ამას განსაკუთრებით მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან ეს წვეთოვანი ინფექცია ზედაპირებზე რჩება. ჩვენ ყოველდღიურად შეხებაში ვართ ამ ზედაპირებთან, ანუ დაიფიცირების რისკი მუდმივად მატულობს და სველიწესით დაავადება, სველიწესით დასუფთავება, ვინაიდან ნებისმიერი ტიპის ქლორიშემცველი დეზინფექტანტები მომაკვდინებლად მოქმედებს ვირუსზე. ანუ ეს არის იდეალური გზა ნებისმიერი რესპირატორული ვირუსის საწინააღმდეგოს საბრძოლველად. ანუ მე ვფიქრობ, რომ ჩვენს ქვეყანაში ცოტა ისე ვიტყვი, ხა ჰიგიენური კულტურა შედარებით უფრო მაღალ დონეზეა ვიდრე სხვა ქვეყნებში. ამიტომ ჩვენ უფრო კარგად შეგვიძლია ეს ყველაფერი განვახორციელოთ, ვინაიდან თუ კი ნებისმიერი პირი პირად პასუხისმგებლობად გაითავისებს, რომ პირველ რიგში თვით იზოლაცია უნდა გააკეთოთ, თვით პრევენცია უნდა გააკეთოს, დაინფიცირების რისკი, რომც დაფიქსირდეს ქვეყანაში ინფექცია, იქნება ძალიან დაბალი და მინიმალური. დიახ, ქაოტონო, მე მაინტერესებს შემდეგი, ძალიან ბევრი მითი გავრცელდა კორონავირუსთან დაკავშირებით, სოციალური ქსელიც, მაგალითად ალკოჰოლი კლავს. დიახ, დღეს მედამარი ვეცნობოდით და ბევრი ვინც გიყურებს ეცნობოდა, საინტერესოა რა მითებია გავრცელებული ძირითადად როგორ მოიწოდოთ ამ ვირუსს და ყველაზე მთავარი რაც არის ხდება ამ საკითხის სტიგმატიზირება კონკრეტულად წარმომავლობასთან რასასთან დაკავშირებით და ბუნებრივია უფრო მეტ პანიკას და შფოთს წარმოქმნის. აი ამათან საბრძოლოდ რა შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ მე პირადადაც შემხოდრია, როდესაც ქალაქში გადავადგილდებოდი, აი თუნდაც წარმოადგენენ, რომ ჩინეთიდან არიან ჩამოსული ტურისტები, ასე შემდეგ, თვითონ საზოგადოების დამოკიდებულებაც არის ისეთი, რაც ასევე მათაც უქმნის დისკომფორტს. აი ამ შემთხვევაში რით უნდა ვიხემძღვანოთ და რასაც ყოდით იმ ადამიანებს, რომლებიც სწორედ მხოლოდ რაღაც ვიზუალური დისკრიმინაცია შეიძლება ახდდეს, მხოლოდ ვიზუალური, როგორც გამოიყურება ადამიანი მის მიხედვით. კი ბატონო, ყველაზე დიდი მითი ალბათ რაც გამიგონია ის, რომ ეს არის მომაკვდინებელი დაავადება და არასდროს არ განიხილება გამოჯანმრთელება და სრული განკურნება, რატომღაც ყოლასაუბრობს მხოლოდ გარდაცვალებაზე, რომელიც მხოლოდ 2.3%-ია ამ შემთხვევებისა, რომელიც თითქმის იგივეა რაც გრიპის და იმაზე ნაკლები რაც SARS-ის და MERS-ის, რაც ქონია ეპიდემიების სახით თუნდაც მაგ ქვეყნებში.
რაც შეეხება სტიგმატიზაციას, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი მოვლენა, თუმცა ეხლა ინფექციის საზღვრების გაფართოებასთან დაკავშირებით ეს სტიგმაც ალბათ გაფართოვდება და არ იქნება მხოლოდ ჩინეთზე ორიენტირებული და რასობრივათაც და ფიზიკური შეხედულებითაც ძნელი გასარჩევი იქნება. ამიტომ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ალბათ უფრო მეტი ინფორმაცია და ცნობადობა უნდა ქონდეს დაავადების შესახებ. დაავადებით მითხარით, ალბათონა ბევრმა მკითხა და რატომაც დაიჯერეს. აი, ფოტო გარცხელდა CNN-ის ერთ-ერთი წამყვანის სკრინით და იწყება წარწერა. ანუ რითი კურნალობა. ხო, მაგალითად 60 ლარისიანი სპირტის შემცველობის სპირტი თვითონ არის სპირტი თვითონ, რა თქმა უნდა, ვირუსის საწინააღმდეგოდ მოქმედებს, ოღონდ გამოიყენება პირადი ჰიგიენისთვის და ზედაპირებისთვის. აი, მაგალითად, მუშა პროცესში რო გამოიყენოთ სპირტიანი სალფეტკი ხელის დეზინფექციისთვის თუ მაგიდის და ასე ვთქვათ პირადი მოხმარების ნივთების ამხრივ, მაგრამ ეხლა თუ კი ძალიან ბევრ ალკოჰოლს მივიღებთ, ეს იმუნურ სისტემას უფრო მეტად დაძრკუნავს და მე მგონი ვირუსის ქავტონი რომ აუცილებლად კითხოთ ჩვენ პირდაპირ ეთერში, შეუძლიათ ჩვენს მაყურებელს რომ დააფიქსიოთ საკუთარი აზრი და კითხობით დაგისვათ. ერთ-ერთი მომხარებელი გწერს რომ პოლონეთში უწევს წასვლა, იქაც დაფიქსირდა როგორც ვიცი და ანუ საუბრით გადადის თუ წავიდე, ამას კითხულობს თუ 2 მეტრის დისტანციის ანუ დაშორებას თუ აქვს მნიშვნელობა საინტერესოა და ანუ მხოლოდ საპნი დაბანა რამდენად არის საკმარისია რომ უპასუხოთ ჩვენს მაყურებელს. არა, ალკოჰოლიც უნდა მიიღოთ კომპიუტერში. რა შეიძლება პოლონეთში ვიზიტს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რომელ ქვეყანაშიც მიემგზავრებით სასურველია იმ ქვეყანაში არსებული სიტუაციის შესახებ ინფორმაციას გაეცნოთ, რაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული გვერდის ვებგვერდზე ყოველდღიურად არის განახლებადი და არსებობს სპეციალური რეკომენდაცია მოგზაურთათვის, რაც არის პირადი ხელის ჰიგიენა და აუცილებლად საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებისაგან თავის არიდება დაყოვნებით. და თუ ხედავთ რომ აი ვიღაცა აცემინებს ვიღაცას, მაგალითად სხვადასხვა რესპირატორული გამოვლინება აქვს და თავს არიცავს, თქვენ უნდა დაიცათ ამ შემთხვევაში თქვენი თავი, გააკეთოთ თვითიზოლაცია და მაქსიმალურად შეეცადოთ რომ დაიცვათ პირადი ჰიგიენური წესები, ხელის ჰიგიენა და დაიცვათ თავი კონტაქტებისგან, თუ კი პაციენტს, თუ კი ადამიანს რაიმე გამოვლინება აქვს და უნიღბოდ არის. კაპიტანინო, მოკლედ მაინტერესებს ჩვენი ქვეყანა თუ არის მზად იმისთვის რომ აი თუ დადასტურდება ჩვენ შემთხვევაშიც როგორ ვიცავთ თავს, მხოლოდ პირბადეები და ჰიგიენისტაც არ იქნება ალბათ საკმარისი. მისაღები არის მხედველობაში ის ფაქტიც, რომ ჩინეთის გარეთ ქვეყნებში დაფიქსირებული რაოდენობა უფრო მეტია ვიდრე თვითონ ჩინეთის ტერიტორიაზე, ეს ბოლო პერიოდის მონაცემია. აი, რამდენად მზად ვართ, ან ვაქცინაც არ არის ჯერ გამოგონებული, რა შეიძლება ანუ რეალური საფრთხე რა თქმა უნდა არსებობს და უფრო ყოველდღიურად იმატებს, რომ ქვეყანაში დაფიქსირდეს და ასე ვთქვათ ეს გარკვეული მოლოდინი რაიმე ასე ვთქვათ პროგნოზული მოლოდინია და რა რაღაც მოულოდნელობა. მაგრამ ეხლა რაც შეეხება მზადყოფნას, მე გეტყვით რომ ყველაზე განვითარებულ ქვეყნებსაც უჭირს მზადყოფნაში იყოს რაიმე ეპიდემიის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს არის არაპროგნოზირებადი სიტუაცია და ეპიდემიის მასშტაბი ზოგადად არის ძალიან ძნელად განსასაზღვრი. თუმცა ითვლება, რაც უფრო ფართოდ ვრცელდება ინფექცია, ის მის ვირულენტობას, ანუ სიმძლავრეს უფრო მეტად კარგავს და ამ დროს შემთხვევები არის შედარებით მსუბუქი და საშუალო სიმძიმის და არა მძიმე შემთხვევები, რასაც დაახლოებით 15-20%-ის პროცენტში ვთვლით და ეს ძირითადად როგორც გითხარით რისკ ჯგუფებზე მოდის. რაც შეეხება მზადყოფნას, პირველ რიგში მე ვიტყვი იმ პრევენციული ღონისძიებების შესახებ, რაც ზოგადად სასაზღვრო პუნქტებზე მიმდინარეობს და რაც მართლა კარგად ხორციელდება და ამას ყოველდღიური, ყოველწუთიერი მონიტორინგის ხასიათი აქვს, აღჭურვით ისინი და ბრიგადებით, ვინც ასრულებს ამ ფუნქციას, აღჭურვილი არიან. და რაც შეეხება ახლა ინფექციის დაფიქსირების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ის სტაციონარები, რომელიც არის ჩამონათვალში და ამ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის ცენტრალურ დონეს მიუყვებით და მათ რეკომენდაციებს ვითვალისწინებთ, პოლიტიკას ქმნის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ამ მიმართულებით, ეს არის ჩამონათვალი იმ სამედიცინო დაწესებულებებისა, სადაც მოხდება ამ პაციენტთა გადაყვანა და შემდგომი მკურნალობა. აჭარაში თუ ვართ, აჭარაში გეუბნები, ანუ თუ კი დაგვიფიქსირდა შემთხვევა, ეს იქნება დაყოვნება სანამ მოხდება პაციენტის ცენტრალურ დონეზე რეფერირება და ამ პერიოდისათვის მკურნალობის იცით რაიმე სპეციფიკური მკურნალობა აქ არ არსებობს, ეს არის სიმპტომური მკურნალობა და თქვენ გაგიკვირდებათ და უმეტესი შემთხვევები არის ისეთი, რომელიც განს
განსაკუთრებულ რაიმე მიდგომას არ საჭიროებს და ეს ჩვენთვის ეპიდემიოლოგებისთვის უფრო რთულია, იმიტომ რომ ეს ადამიანები უფრო ნაკლებად მიმართავენ დაწესებულებას და უფრო მეტად ავრცელებენ ინფექციას. თქვენ როგორც ეპიდემიოლოგი, ასევე როგორც მე ფლობ ინფორმაციას, საინტერესოა ვაქცინის შესახებ, რომ ვისაუბროთ, რადგან მსოფლიოში ვრცელდება არაერთი მოსაზრება, რომ ვაქცინის შექმნას დაახლოებით 1 წელი დასჭირდება ან მეტი. აი აკადემიურ წრეებში, რასაც თქვენ ეცნობით, მათ მოსაზრებებს რაღაც შეიძლება მოხდეს ეს ყველაფერი და ასევე შეიძლება კითხოთ თქვენ ახსენეთ საზღვისპირა რეგიონები, აი სახელმწიფოს ხედვა როგორია საზღვისპირა რეგიონებში. ბუნებრივია თავიდან ჩვენ ვისაუბრეთ, რომ საჰაერო გადაადგილების შეზღუდვის საკითხი, მაგრამ უშუალოდ ვისთანაც ჩვენ სამეზობლოში სახმელეთო საზღვარი გვაქვს, თქვათ აი მანდ კონტროლი და მონიტორინგი რა საშუალებით ხდება, ესეც საინტერესოა. კი ბატონო, ანუ პირველი კითხვა რა იყო? პირველი დავიწყოთ ზოგადად ვაქცინაციასთან. ეხლა ოფიციალური ინფორმაციით ჩვენ ვაქცინა ჯერჯერობით ასე ვთქვათ არ არის, თუმცა ინტერნეტში ძალიან ბევრი სტატია შეგხვედრია, რომ უკვე ვაქცინა არის და იწყება კლინიკური გამოცდა. ანუ ამის შემდეგ იმისათვის რომ დაიდოს ეფექტურობის შეფასება, გარკვეული პერიოდი არის საჭირო, რაც მაქსიმალური ვადა, ანუ 1 წელი მინიმალური ვადა, ეს ალბათ ინდივიდუალურად ჩართული ბენეფიციარების მიხედვით იქნება დათვლილი, მაგრამ თქვენ იცით, ვაქცინა ეს არის ჩამხთელ პირთათვის, რომელიც თავიდან არიდებს ინფექციის განვითარებას და ეს არ არის სამკურნალო საშუალება. ანუ ვაქცინის თემა არის არა დაუყოვნებელი რეაგირება, ეს უნდა შეიქმნას რაც შეიძლება ჩქარა, მაგრამ ეს შეიძლება ვერ ქონდეს 1 და 2 თვის განმავლობაში. ამ ვაქცინაციისათვის მოსდა, რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხდეს კომპლექსურად ყველაფერი. პირველი შემაკავებელი ღონისძიებები, რაც როგორც საზღვისპირა რეგიონს და ქვეყანას მოეთხოვება, არის სკრინინგი, მგზავრთა სკრინინგი, რაც ძირითადად არის თერმოსკრინინგი და ზოგადად ინფორმაციის შეგროვება, ეპიდანამნეზის შეგროვება. ამ ინფორმაციას ყოველთვის ფლობენ, თუ საიდან მოდის მგზავრი, რომელი ქვეყნები აქვს გამოვლილი და ამის მიხედვით ხდება მათი. მაინც რატო ამოვარდით მწვანე ზონიდან? იმიტომ რომ იცით როგორ არის, საფრთხე იმატებს, იმიტომ რომ საზღვისპირა რეგიონი ვართ და შესაბამისად ჩვენი მეზობელი ქვეყნების შემთხვევების რაოდენობა, თუნდაც ზოგადად გავრცელება მსოფლიოში, ქმნის უკვე იმ სურათს, რომ მასიური ტოტალური იზოლირება მსოფლიოსაგან ვერ მოხდება. ეს იქნება ძალიან რთული. ეს საუბარი იყო ჩვენ ვკითხულობთ იმასაც, რომ აზერბაიჯანში ირანიდან გადმოვიდა რამდენიმე დაინფიცირებული პირი და ასევე ვაქცინასთან დაკავშირებით მაქვს კითხვა. ბუნებრივია, ამ აღნიშნული კორონავირუსის ვაქცინა არ არსებობს, თუმცა არის გრიპის ვაქცინები, რომელიც ასევე ყოველწლიურად უკეთდება მოქალაქეებს. მე ერთ-ერთ გადაცემის მიმდინარეობისას დააწერა ერთმა მოქალაქემ კითხვა სწორედ ვაქცინის ხელმისაწვდომობის შესახებ და თქვა, რომ ძირითადად ვაქცინა ხელმისაწვდომი იყო რისკ ჯგუფებზე და ადამიანებზე, რომელიც თქვა არ არის ინფიცირებული, ან თქვა მსგავსი სიმპტომები არ გააჩნია, მათთვის შეზღუდული იყო რაოდენობის თვალსაზრისით. აი ამ საკითხზე, აი ამ კითხვაზე რო გრიპის ვაქცინაციას ეხება, დიახ, მართალია, სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გრიპის ვაქცინაცია იყო შეზღუდული და მოწოდებული უფასოდ მაღალი რისკის ჯგუფებისათვის და იქ გარკვეული ქრონიკული პაციენტები იყვნენ გაერთიანებული და ბავშვები და თავშესაფრის მობინადრეები, სადაც სავალალო შედეგს მოიტანდა მაგალითად აუცილებლობა, მაგრამ სხვა შემთხვევაში კომერციულ სისტემაში არსებობს ვაქცინა და აგრეთვე კომერციული სადაზღვევო კომპანიები თავიანთ ბენეფიციარებს, მე როგორც ვიცი, თავაზობდნენ ვაქცინაციას, ანუ ეს პროცესი ჩვეულებრივად კომერციულ სისტემაში იყო სურვილის მიხედვით. ზოგადად მიმდინარე წელს ვაქცინის შემოტანა ქვეყანაში შედარებით უფრო დაგვიანდა, ვიდრე ეს ხდებოდა წინა წლებში, მაგრამ ვაქცინაცია გრიპთან მიმართებაში მთლიანად უფასო არასდროს არ ყოფილა და ყოველწლიურად ამ მაღალი ჯგუფებისთვისაც იყო ინტენსიურად მზადდებოდა. მაგრამ ეს აკმარისი ადამიანებისთვის, ვისაც არ მიუწვდება ხელი, რომ თქვათ ინდივიდუალურად შეიძინოს ეს ვაქცინა, თქვათ სოციალურად დაუცველები და არა მხოლოდ. იცით, ეხლა ამ გადასახედიდან ვერ გეტყვით შემდეგი გრიპის სეზონისათვის რისკ ჯგუფები რამდენად გაფართოვდება, მაგრამ რაოდენობრივად გაიზრდება ნამდვილად და ჩვენ გასულ წელს ჰქონდა პრეცედენტი, როდესაც ორჯერ კვირეულიც კი გამოცხადდა და უფასო ვაქცინაციის პერიოდში შეეძლო ნებისმიერ ჩაეტარებინა. ბატონო, ერთი კითხვა მოკლედ უნდა დაგისვათ და შევაჯამოთ და დავამშვიდობოთ აქვე მაყურებელს. ჩვენ თქვენ ახსენეთ, რომ ჩვეულებრივი რესპირატორული დაავადებების რისკს განეკუთვნება კორონა
ვირუსი, ხო? ვიცით რომ ჩვეულებრივი გრიპი რაღაც ზაფხულის სეზონამდე უკვე ნელ-ნელა მინელდება. უნდა ველოდოთ თუ არა რომ ჩვეულებრივი გრიპის მსგავსად ზაფხულში გვექნება აბსოლუტურად სხვა რეალობა და თავისით გაქრება მოკლედ კორონავირუსი. ძალიან კარგი კითხვა, მაგრამ ვინაიდან ვირუსი თვითონ არის ახალი და განიცადა მუტაცია, ასე ვთქვათ, ბოლომდე შესწავლილი ვერ არის. თუმცა კიდევ არის მოსაზრება, რომ კორონავირუსი ძალიან ადვილად ექვემდებარება მუტაციას, ანუ ეს პროცესი რამდენად დასრულებულია და სავარაუდოდ დასრულებულია, იმიტომ რომ თავისი შედეგი უკვე დადო. და რაც შეეხება გამძლეობას გარემოში, ვინაიდან ის ჩვეულებრივად 72 საათი ძლებს 25 გრადუს ტემპერატურამდე, ანუ სანამ ამ ტემპერატურის ზემოთ არავალთ, ალბათ დათბობასთან ერთად ეს ინფექციაც უკან დაიხევს და რახან 25 გრადუსზე მეტი უეჭველი გვექნება. და რახან რესპირატორული ვირუსია, ჩვენ ფიქრობთ, რომ დათბობასთან ერთად ის აუცილებლად უკან დაიხევს. ძალიან დიდი მადლობა, ეს ოპტიმიストურ ნოტზე დავაკავშირე ჩვენ სახელმწიფო შესამის უწყობი მზად ვიქნებით ყველანი ერთად, რომ მსგავსი შემთხვევის დაფიქსირებისას ვიზრუნოთ თითოეულ მოქალაქის ჯანმრთელობაზე. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ გაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს კი შევახსენებთ ნინონ ჯერაძესთან ერთად საუბრობდით, რომელიც აჭარის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილეა. გემშვიდობებით თქვენ. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა ქალბატონინო, ახლა კი უნდა ცოტა მსუბუქი თემით შევიდეთ გადაცემის ამ ნაწილში და #იარე მუზეუმში უნდა დავაანონსოთ, რომ ის ავტორი ხარ შენ და ივანე ჯობია რომ შენ ილაპარაკო ამჯერად რომელ მუზეუმში იყავ. კი, დღეს მოკლედ გეტყვით თქვენ, რომ ეს რუბრიკა ყოველკვირეულია და თქვენ შესაძლოა გაქვთ ამ რუბრიკის ფარგლებში სახლიდან გავუსვლელად დათვალიეროთ აჭარის მუზეუმები, თუმცა უმჯობესი იქნება რომ თავად ვიაროთ ერთად მუზეუმში. დღეს ჩვენ გაჩვენებთ ნიგაზეულის სესელი მხიმშიაშვილის სახელობის ციხე მუზეუმს, სადაც ჩვენ ვიყავით დათვალიეროთ მუზეუმი. მე და შეგვიძლია ეხლა პირდაპირ ეთერში ვნახოთ თუ რა ისტორიის მატარებელია და რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული კუთხისთვის მსგავსი მუზეუმები მათი ისტორიის გასააზრებლად. ნახოთ ვიდეო და უკვე სხვა ჰეშტეგით და სხვა სტუმართან ერთად დაუბრუნდებით ეთერში. თქვენ იმყოფებით ნიგაზეულის სერი მხიმშიაშვილის სახელობის მუზეუმში. ეს სოფელი ძალიან ტრადიციული სოფელია. აქ დაიბადნენ და აღიზარდნენ ისეთი ისტორიული პიროვნები, როგორიც იყვნენ სელიმ ხიმშიაშვილები. მუზეუმი გაიხსნა 2003 წლის 1 ივლისს. აქ წარმოდგენილი არის მუზეუმში სელიმ ხიმშიაშვილის, შერიფ ხიმშიაშვილის და მათი შთამომავლობის ფოტომასალები, წერილობითი წყაროები და ეთნოგრაფიული სახის ნივთები. როგორც ვიცით, ზემო აჭარას და სამხრეთ დასავლეთ საქართველოს თავისუფლად მართავდა აბუსერის ძმები. შემდეგ სათავეში მოვიდნენ ფანასკერტელები. ფანასკერტელებს დიდხანს არ უხელმძღვანელებდა ზემო აჭარისთვის, რადგან ამ პერიოდში უკვე თურქების, ხვარაზმელების და სხვადასხვა შემოსევების შედეგად ამ კუთხემ ფაქტიურად ხელმძღვანელობის ფუნქცია დაკარგა. რამდენიმე ხანს მას ხელმძღვანელი არ ყოლია, როცა თურქებმა მთლიანად გაბატონდნენ აჭარაში, დაინიშნა თურქი მმართველი, ვინმე დესპოტი ადამიანი და ხალხმა მოითხოვა, რომ ჩვენ არ ჭირდება მმართველა თურქი, ყველანაირად დაგემორჩილებით, მხოლოდ დაგვინიშნეთ ადგილობრივი მმართველი. ასეთ პიროვნებად მათ ხალხს წარმოდგენილ ჰყავდათ აბდულ ხიმშიაშვილი, კაცი, რომელიც იყო ქველმოქმედი, იყო ხალხის დამხმარე და ყველასთვის ჭირვარავის გამზიარებელი. აბდულ ხიმშიაშვილმა როცა გამატონდა, მან მხედრობა დაიწყო, დაიწყო აქ ციხესიმაგრის მშენებლობა, მაგრამ ციხესიმაგრის მშენებლობა მან ვერ დაასრულა, რადგან იგი მოკლულ იქნა აკეთში რუსეთ-თურქეთის ომის დროს. მის შემდეგ ამ კუთხეში მართველად გახდა მისი შვილი სელიმ ხიმშიაშვილი. სელიმ ხიმშიაშვილი თავიდანვე იყო მებრძოლი ადამიანი, ის 16 წლისა იყო, როცა დაიწყო ბრძოლა თურქების წინააღმდეგ და პირველ რიგში, როცა გავიდა სათავეში, მან დაასრულა ციხემშენებლობა, გააკეთა ციხეზე ორსართულიანი სასახლე, საიდანაც მართავდა კუთხეს. აი ამ მთლიან კუთხეს მართავდა, თან ცხოვრობდა, თან კუთხეს მართავდა. მან ზემო და ქვემო აჭარა გაერთიანა და მისი მიზანი იყო, რომ თურქებისაგან გაეთავისუფლებინა
აჭარა. აი აქ წარმოდგენილი არის იმდროინდელი იარაღები, თოფი, ბაჭახელა, დამბაჩები და ხმალ ხანჯარი. აი ეს არის სერი ხიმშიაშვილი. ხიხანის ციხე, ციხის კონგურები და აი ეს ტერიტორია სადაც არის. ადგილი სადაც სერი ხიმშიაშვილის თავი მოკვეთეს. აი ეს არის, როცა მას თავი მოკვეთეს, იქვე ხიხანდიჟგილა დასაფლავებული, მაგრამ შემდგომ მისმა მეუღლემ და შვილებმა გადმოასვენეს დასაფლავებულია წყანიშვილის უბანში. აი აქაც ახლა აქ არიან წარმოდგენი სერი ხიმშიაშვილის შვილების შთამომავლობა. შერიფმა მოახერხა აჭარის განთავისუფლება თურქთა სამართლიანი ბატონობისგან. სადრუგლო იარაღებია, რომელსაც იყენებდნენ მშენებლობის დროს, სახლის კეთების დროს. როცა შუქი არ იყო იმ პერიოდში, ეს არის თვითნაკეთი იყო ასეთი მოხელე ხიმშიაშვილი, რომელმა დაამზადა მისმა შვილიშვილებმა აჩუქეს მუზეუმს. აი აქ არის წარმოდგენი იმდროინდელი ჭურჭელი. ეს არის კარავანას ეძახიან აი ამ თავსახურავიანს, ეს არის სურა, ეს არის სახილე და აი თეფშები და აი კარდალი. აი ეს არის გობები, რომელშიც თაში როცა იარაღები მიდიოდნენ, ამაში კაიმახ ჩაასხამდნენ და მოურობდნენ და ამოიღებდნენ კარაქს. ეს არის გობი. სუფრა, რომელზეც თავისუფლად ერთად ჭამდნენ საჭმეს. ეს არის ჭახრაკი. ამაზე ირთვებოდა ძაფი. აქ დააბამდნენ და მიხდებოდა მისი დახვევა. ეს არის ხარის უღელი. უღელი ხარებისთვის. ეს არის თხილამურები. მერული, როგორც ათეთი არის. ეს არის კევრი. ხდებოდა ამით პურის გარეჭი. ჯირღა, რომელიც იხნებოდა კანი. აქაც არის ფოტომასალები და წერილებითი წყაროები, რომელშიც აღწერილი არის ამ კუთხის ისტორია, წარსული და დღევანდელობა. აი მოკლედ ის, რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის. მადლობა მომზადებისათვის და გთხოვთ ხშირად გესტუმროთ ჩვენს ოფისში. ბოლო ფრაზა იყო მოწოდება და გავიმეოროთ, რომ გთხოვთ ხშირად გესტუმროთ მუზეუმშიო. ივანე, ბარემ გვითხარი, არ დაგვიმალო რომელი მუზეუმი იქნება, სადაც მორიგი. შემდეგი მუზეუმი მარ იქნება ოლოდაურის, სოფელ ოლოდაურის ეთნოგრაფიული მუზეუმი, სადაც ასევე ვიმყოფებოდით და ამ ვიდეოს, სადა მოგვიანებით ნახავთ, ასე რომ ერთგვარ მოლოდინსაც გიჩენთ. და ჩვენ შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ევროსაბჭოს მინისტერიალი თბილისში აღარ ჩატარდება საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით. სურდა მაღალი დონის მინისტერიალი საქართველოში ჩატარებულიყო, თუმცა სახელმწიფო ინტერესების გათვალისწინების შეხვედრის ჩატარება სტრასბურგში გადაწყდა. იყო თუ არა გადაწყვეტილების მიღების მთავარი მოტივი ლავროვის ფაქტორი? რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის დარღვეული აქვს საქართველოს კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. საქართველოში მის შესაძლო სტუმრობას საზოგადოების პროტესტი უკვე მოჰყვა. ქართველი ჟურნალისტების კითხვაზე, რომელსაც ახლა თქვენ კადრში უყურებთ, აპირებდა თუ არა საქართველოს სტუმრობას, ლავროვმა ასე უპასუხა: ავამტყოფები ხართ, გოგოებო, რა კონტექსტს ატარებდა ამრიშული რეპლიკა. დავით ბრაგვაძე ახლა დეტალებს გვეტყვის, მასთან ერთად ასევე ვისაუბროთ მინისტერიალის მნიშვნელობასა და საინტერესო დეტალებზე. დავით ბრაგვაძე საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის ხელმძღვანელია. დავით, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა, მოგესალმებით დავით. მოკლედ, პრინციპში ეს კითხვა, რაც ივანემ თქვა, თქვენთანაც უნდა გავმეორდეთ და კითხოთ, რა კონტექსტი ამ მოიკითხეთ, დაინახეთ ლავროვის აი ამ ნათქვამში, რომელიც სულაც არ იყო რაღაც ის კულტურული ნათქვამი ჟურნალისტების მისამართით. და იყო თუ არა მთავარი ფაქტორი ლოკაციის შეცვლის მართლაც ლავროვის მონაწილეობა მინისტერიალში? კონტექსტი ახლა გასაგებია. ლავროვის მხრიდან პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ის ასე აგდებით საუბრობს ქართველებთან ან ქართველებზე.
ჩვენ გვახსოვს მისი და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვედრის შემდეგ გაკეთებული კომენტარებით, სადაც ასევე ჩანდა, რომ ის საკმაოდ ზემოდან ვიყურებდა თითქოს. აქედან გამომდინარე, მე ავთვლი, რომ ეს მოულოდნელი იყო მისი ასეთი არადიპლომატიური და ცოტა თავხედური რეაქციაც და ну ეს მისი დამახასიათებელი სტილია ჩვენთან მიმართებაში ის ამ გზას ხშირად მიმართავს. რა შეეხება იმას თუ ადგილმდებარეობა მინისტერიალის შეიცვალა თუ არა ლავროვის გამო, მე მგონი ამასთან დაკავშირებით ორი აზრი არ შეიძლება არსებობდეს და ცხადია ალბათ ლავროვი ან ზოგადად რუსული დელეგაციის ის შესაძლო წევრები, რომელიც შეიძლება ყოფილიყვნენ წარმოდგენილები მინისტერიალზე თბილისში, რომელთა დიდ ნაწილს შეიძლება დაგროვილი ჰქონდა საქართველოს კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, ცხადია ეს იყო მთავარი მიზეზი იმისა, რომ ქართულმა მხარემ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ჩვენ აღარ ვიქნებით ამ ღონისძიების მასპინძელი ქვეყანა და გამართება ის სტრასბურგში და ეს უხერხულობა ამითი გარკვეულწილად იქნება. დიახ, დავით, აუცხადნა კითხოთ, ზალკალიანმა მინისტრმა განაცხადა, რომ არც ერთ ძალას არ უნდა მიეცეს იმის შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში მოახდინოს დესტაბილიზაცია და ამ საკითხის გამოყენება სხვადასხვა პოლიტიკური ინტერესებისთვის. ეს ციტატის სახით წაგიკითხეთ. თქვენ თქვით, რომ ერთ-ერთი მთავარი აქტორი იყო ის, რომ არ დაგვეულიყო კანონი ოკუპაციის შესახებ და ბუნებრივია სახელმწიფოს ინტერესები არ დაზარალებულიყო, თუმცა ჩვენ მინისტრისგან ესეც ვგოთ ცოტა სხვაგვარი პოზიციაც კი მოვისმენთ. თვითონ მინისტერიალის ჩატარების მნიშვნელობის შესახებაც რომ თქვათ, რატომ იქნებოდა კარგი რომ ეს მინისტერიალი საქართველოში თბილისში ჩატარებულიყო და რა საკითხების წინწაწევა და გამძაფრების საშუალებას მოგცემდა მინისტერიალი? ხო, ну ცხადია, ხა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი გარდა იმისა რომ არის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი და პირველი დიპლომატი, ამავე დროს წარმოადგენს კონკრეტულ პოლიტიკურ გუნდს და შეიძლება არც იყოს გასაკვირი, რომ ხშირ შემთხვევაში მას ისევ გადააქვს მისი პოლიტიკური ოპონენტების მხარესაც, რაც შეიძლება ბევრისთვის მიუღებელი იყოს, მაგრამ არ არის მაინც და მაინც იშვიათი მოვლენა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი არის ერთადერთი ადამიანი, ვინც ასე იქცევა. რა შეეხება მინისტერიალის მნიშვნელობას, ცხადია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იქნებოდა საქართველოსთვის. როგორც ვიცით, ჩვენ ვართ ამ მომენტისთვის მაისამდე ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა. იმის გათვალისწინებით, რომ ევროსაბჭოს თავმჯდომარეობა ამბანური პრინციპით გადადის ერთი ქვეყნიდან მეორემდე, მრავალი წელი გავა მანამ, სანამ ჩვენ კიდე მოგვიწევს ამ პოსტის დაკავება, ამ ასე ვთქვათ, საკმაოდ საპატიო სტატუსის მიღება და შესაბამისად მრავალი წელი გავა იქამდე, სანამ კიდევ ერთხელ გვექნება ჩვენ შანსი უმასპინძლოთ ევროსაბჭოს მინისტერიოს. რომ არა ის მოცემულობა, რომელიც და ის კონტექსტი, რომელიც თან ახლდა წელს ამ მინისტერიალის თბილისში ჩატარებას, ძალიან კარგი იქნებოდა, კარგად წარმოაჩენდა საქართველოს არამხოლოდ ევროსაბჭოში, არამედ ზოგადად საერთაშორისო არენაზე და ცხადია, გულდასაწყვეტია ის, რომ ჩვენ ვერ შევძელით მთელი რიგი ფაქტორების გამო, რომ ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის თანა ჩატარებულიყო საქართველოს. მოკლედ, კიდ ვერ შევძელითო ახსენეთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მაინც გადაწყვეტილების სისწორეზე და მართებულობაზე მინდა გკითხოთ. იყო თუ არა შესაძლებელი რომ სხვაგვარად მოქცეულიყო ქართული მხარე, როგორც მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა, ისე რომ ყველა მონაწილე ქვეყნის ინტერესი ყოფილიყო დაცული, არ დარღვეულიყო კანონი, გათვალისწინებული ყოფილიყო ქართველი ხალხის ინტერესი, რომელიც ძალიან გაბრაზდა იმის გაგების შემდეგ, რომ შესაძლოა ლავროვი ჩამოსულიყო საქართველოს და ასე შემდეგ. ანუ რატომ ვერ შევძელით და რა შეიძლება და გაკეთებულიყო? აი ამ ყველა მოცემულობის გათვალისწინებით. ხო, საკმაოდ კომპლექსური კითხვა, მაგრამ მე შევეცდები, რაც შეიძლება მოკლედ და გასაგებად გიპასუხოთ ამაზე. პირველ რიგში აქ ჩემი აზრით თავი იჩინა ტრადიციულმა პრობლემამ, რაც იქცა ზოგადად ქართული სახელმწიფოს პრობლემა და არასწორი კომუნიკაციის თემაზე მოგვს ამ შემთხვევაში საუბარი, როდესაც ჩვენ ნახეთ საკმაოდ მაღალი ტრიბუნებიდან გაჟღერებული განცხადებები ამ საკითხის თაობაზე, რომელიც არასწორად იყო ნათქვამი. მათ შორის შეიძლება გავიხსენოთ საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა, რომელმა სხვა რო კანონის გვერდის ავლით უმასპინძლებთ რუსულ დელეგაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საქართველოს ხელისუფლებამაც და იმ ადამიანებმაც, ვინც ამ საკითხებით არიან დაინტერესებულნი, ჯერ კიდევ მანამ, სანამ ჩვენ გადავიბარებდით ევროსაბჭოს თავმჯდომარეობას,
იცოდნენ, რომ ასეთი დილემის წინაშე დავდგებოდით. შესაბამისად, შესაძლებელი იყო შესაბამისი კომუნიკაცია, სწორი კომუნიკაცია ყოფილიყო საქართველოს მოსახლეობასთან. მოგვეხდინა იმის ახსნა, თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ მინისტერიალის ჩატარებას საქართველოში, რა კონკრეტულ სარგებელს მიიღებდა ჩვენი ქვეყანა აქედან რეპუტაციული თვალსაზრისით. კანონი ოკუპაციის შესახებ საჯარო ინტერესის შესაბამისად დასაბუთების შემთხვევაში იძლევა იმის საშუალებასაც, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, უმასპინძლოთ ქვეყანაში იმ ადამიანებს, ვისაც დარღვეული აქვს ეს კანონი, ამისი მექანიზმი კანონში ჩადებულია. თუმცა ამ ყველაფერს ჭირდებოდა პირველ რიგში სწორი კომუნიკაცია, რაც სამწუხაროდ ვერ მოხდა. ან ლავროს უნდა ეთქვა უარი მონაწილეობაზე, ან იმ შემთხვევაში თუ მონაწილეობა დადასტურებული იქნებოდა, ქართულ საზოგადოებასთან უნდა ქონოდა სწორი კომუნიკაცია, რომ ან გავრილოვი არ განმეორებულიყო ქვეყანაში, ხომ? ამას გულისხმობ. ლავროვს არა, მხოლოდ ლავროვს არა, შესაძლო სხვა ჩინოვნიკებსაც, ვინც შეიძლებოდა ყოფილიყვნენ ამ დელეგაციაში, იმიტომ რომ ბევრ რუს მაღალჩინოსანს აქვს დარღვეული ეს კანონი წამწლების განმავლობაში და შესაძლოა ლავროვი არ ყოფილიყო, სხვა ყოფილიყო მის ადგილას. თუმცა ამას ჭირდებოდა სათანადო ახსნა, რაც სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვნახეთ და თავიდანვე არასწორი გზით წავიდა ამ საკითხზე საუბარი. მეორე მხრივ კი ძალიან ძიმე გამოცდილება მივიღეთ ჩვენ გასული წლის ივნისში და გავრილოვ თქვენ მიხსენებული გავრილოვის სახით, რამაც კიდე უფრო გაართულა. მოდი გულახდილები ვიყოთ, ობიექტურები ვიყოთ და არ იყო ადვილი ამ შემთხვევაში ამ სწორი კომუნიკაციის წარმოება, თუმცა ცდილობა შეიძლებოდა და ის შეიძლებოდა დაწყებულიყო გაცილებით ადრე, ვიდრე თავმჯდომარეობას გადმოვიბარებდით და ამ გადმოვიბარებიდან რამდენიმე ხნის შემდეგ დავიწყებდით. ეს ვერ მოხერხდა და აქედან გამომდინარე ჩვენ გავუშვით შანსი ხელიდან, რომ გვემასპინძლა მნიშვნელოვანი ღონისძიებისთვის. თუმცა მეორე მხრივ, იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ლავროვის ან სხვა რუსი მაღალჩინოსნების ჩამოსვლას თბილისში შესაძლოა ჯობდა ამ ნეიტრალური გამოსავლის მოძებნა, რომელიც ცხადია ყველას გულწყვეტს, რომ შანსი ხელიდან გავუშვით ასეთი მაღალი ფორუმის მასპინძლობის. მაგრამ მეორე მხრივ, ისედაც დაძაბული მდგომარეობის, კიდევ უფრო დაძაბვის საშიშროება ავიდა. დავით, ასე საინტერესოა, როგორც ვიცით, უკვე სტრასბურგში ჩატარდება შემდეგი, თქვა, აღმსრულებელი მინისტერიალი, ევროპის საბჭოს მინისტერიალი. რა იქნება იქ მთავარი თემები და თქვენი გადმოსახედიდან და ზოგადად საერთო პოზიციიდან გამომდინარე, რა საკითხებზე უნდა ისაუბროს ქართულმა მხარემ, რა მესიჯები უნდა გავრცელდეს და რა უნდა იყოს ის ძირითადი საკითხები, რაც ბუნებრივია ყურადღების ცენტრში უნდა მოექცეს ჩვენი წარმომადგენლების გამოსვლისას? ხო, ну ცხადია, იმ შემთხვევაში თბილისში ჩატარდებოდა ეს ფორუმი თუ ჩატარდება სტრასბურგში, ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოს როგორც არამხოლოდ როგორც თავმჯდომარის, არამედ როგორც ევროსაბჭოს წევრი ქვეყნის პოზიცია ყოველთვის უნდა იყოს მკაცრი პირველ რიგში იმ საკითხთან მიმართებაში, რაც არის საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ზოგადად უპრეცედენტო მოვლენაა, გაუგონარი მოვლენაა ის, რომ ისეთი ინსტიტუტის, ისეთი კავშირის წევრი, როგორც ევროსაბჭოა, ისეთი კავშირის ერთი წევრი ახორციელებს მისი სხვა წევრების ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფას. ადრე ჩვენ ვიყავით, დღეს უკვე უკრაინაც არის ამ ქვეყანათა რიგში, რომლის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობასაც რუსეთი ემუქრება და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა იყოს მკაფიო და მკაცრი. მეორე მხრივ, ყირიმის ანექსიასთან დაკავშირებით დღეს ზალკალიანმა გააკეთა სხვათა შორის განცხადება, არ დაუკარგოთ, მაინც 6 წლის შემდეგ, 6 წელი გავიდა ყირიმის ანექსიიდან და როგორც მინისტრ საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანამ მხარდაჭერა გამოუცხადა, მოკლედ ყირიმის. კარგია, ნებისმიერ შემთხვევაში კარგია, როდესაც ჩვენ მსგავს შემთხვევებზე ვაფიქსირებთ მხარდაჭერას ჩვენი მეგობრების მიმართ. თავის დროზეც კარგი იქნებოდა, იყო სხვადასხვა განცხადებებიც ამის თაობაზე წარსულში, თუმცა ეს რაც უფრო ხშირად იქნება, მით უკეთესი, კარგი იქნება ასევე თუ
ჩვენ მოვახერხებთ ოდესმე კონსოლიდაციას იმ საკითხის გარშემო, რომ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფის გამო დავძრათ საკითხი რუსეთის წინააღმდეგ რაღაც სანქციების რეჟიმის ან გამკაცრების ან იმ სანქციების რეჟიმში ჩვენი საკითხის მოხვედრის, რომელიც დღეს მოქმედებს. ეს ყველაფერი ცხადია ჩვენი საკითხის წინ წამოწევას საერთაშორისო ასპარესზე ხელს შეუწყობს. ამ კონტექსტში ესეთი განცხადებები ჩვენთვის მნიშვნელოვანია ყოველთვის, როცა არ უნდა გაკეთდეს და რა სტატუსსაც არ უნდა გაკეთდეს, ვიქნებით ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა. დავით, ერთი კითხვა უნდა დაგისვათ და ბოლოსკენ წავიდეთ, შევაჯამოთ. ჯერ საინტერესოა, თუ ყოფილა მსგავსი შემთხვევა, როცა იცვლება ქალაქი, ანუ ჩატარების და თავმჯდომარე ქვეყანა თავის ქვეყანაში კი არ მასპინძლობს, მინისტრებს მასპინძლობს სხვა ტერიტორიაზე და კიდევ აქვე კითხავთ, ექნება თუ არა ამ შეხვედრას ჩვენი ხელმძღვანელობით იგივე ეფექტი, რაც იმ შემთხვევაში გვექნებოდა, როცა თბილისში ჩატარდებოდა. ანუ შედეგებს შეცვლის თუ არა დიდად ლოკაცია? ხო, პრეცედენტებზე სიმართლე გითხრა, ვერ გეტყვით ახლა კონკრეტულად, არ მახსენდება, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ ეს არ არის ვალდებულება თავმჯდომარე ქვეყნის, რომ მაინც და მაინც მის ტერიტორიაზე ჩატარდეს მინისტერიალი, თუმცა კარგი იქნებოდა, კიდე ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს მოგვეხერხებინა, ნამდვილად არ იქნებოდა ცუდი ჩვენთვის სასარგებლო პირობებით, რომ ჩატარებულიყო ის საქართველოს ტერიტორიაზე, თბილისში ან სხვანების მიერ ადგილას. რაც შეეხება იმას, შეცვლის თუ არა რამეს, ნუ ცხადია რაღაცა მნიშვნელობით შეცვლის, ხა თავს ვერ დავიბრმავებ და ვერ ვიტყვით, რომ ეს კარგია. კიდე ერთხელ აღნიშნავ, რომ შანსი გვაქვს ხელიდან გაშვებული და ალბათ დიდი ხანი მოგვიწევს ლოდინი, სანამ ამ ფორმატში ჩვენ კიდე შევძლებთ რაიმე ღონისძიების მასპინძლობას. თუმცა მეორე მხრივ, ყველა იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რაც ჩვენ ვახსენეთ, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში წელს არჩევნებია, პოლიტიკური დაძაბულობა საკმაოდ მაღალია და რუსეთის ერთადერთ მიზანს, პროფესორად თავარ მიზანს ჩემი ღმარწმენით ამ მოცემულობაში წარმოადგენს საქართველოში ვითარების, რაც შეიძლება მეტად დაძაბვა, მაინც მიმაჩნია, რომ თუ სხვა გამოსავალი არ იყო, ანუ თუ ვერ ხერხდებოდა ის, რომ ოკუპაციის კანონის არ დამღოვი პირებით ყოფილიყო მხოლოდ რუსული დელეგაცია წარმოდგენილი თბილისში, ასეთ შემთხვევაში თბილის ჩატარებას ჯობდა, რომ ჩატარებულიყო. დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გაცემის სტუმარი და თქვენი პოზიციაც მოვისმინეთ. მაყურებელს შევახსენებ, დავით ბრაგვაძესთან ერთად საუბრობდით საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დაფუძნებელთან. გემშვიდობებით თქვენ წარმატებებს გისურვებთ და ჩვენი თემა იყო ევროპის საბჭოს მინისტერიალი, რომელიც, როგორც უკვე გავიგეთ, ჩატარდება სტრასბურგში, არა თბილისში, შესაბამისი მიზეზების და ვითარების გათვალისწინების თვალსაზრისით. და ახლა ბოლოსკენ წავიდეთ, ბოლო ვიდეო უნდა წარუდგინოთ მაყურებელს, განაცემის ბოლოს ამერიკის ხმის მიერ მომზადებულ სიუჟეტს დაგიტოვებთ, რომელიც საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში მცხოვრებ რიგით ადამიანს და მის ყოველდღიურობას ეხება. სიუჟეტის გმირი წუხს, რომ პენსიის თანხა ვერ უზრუნველყოფს ღირსეულ საცხოვრებელ პირობებთან მიახლოებული გარემოს შექმნას, გარდა ამისა ცენტრალური საქალაქო სივრცისგან შორსყოფნა დამატებით ბარიერებს უქმნის მას, როგორც განვითარებასა და დასაქმებაში, ასევე სოციალური კუთხითაც. დიახ, ჩვენ მტოვებთ, გიტოვებთ ამერიკის ხმის მიერ მომზადებულ ვიდეოს და გემშვიდობებით ხოლამდე ერთმანეთს, ხვალ ზუსტად 19 საათზე შეხვდებით და ასევე არ დაგავიწყეთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე. 7 საათი ჰეშტეგის დროა, არ დაგავიწყეთ. კარგად ზანდებოდით. ხანთიბა, ხანთოხნი, ხანისა, ხანისა, ხანისა და აი ბრი გამაქვს ჩემი ცხოვრება, მიყავს რა. ო, მანამდე ძღოლათაც მუშაობდი ქალაქში, ცხეთაში მაგალითად, ხო, საგზაოში მუშაობდი რაღაცა. მე რაი დაიდა ქვეყანა და აღარ სამუშაო მაქვს და უმუშევარი დავრჩი კიდევაცა. მე ბაღიდან რაღაცა მოვყავს და ეს ზამთარი გავუკარა იმის სარგებელი და შეშაც კიდევა კიდე მეზობეს გავნა სამექერ რა მივეხმარი სიმინი გაურჩიე და მომიტანა ეს შეშ თაი გოგოებს კიდე მიყვდნენ ბავშვები რომ მე მუშაობ რა რა მეკლენა ხერები აი როდამდე მეყოფე შეშაცაზე არა ვარ
ოთხი შვილი ვყავდი ახლა. სუმსხოში მეოთხე კლასია და ეძახაც ბოტასებით დავიდა სკოლაში. ფეხბურთელი არა, მაგრამ შეიძლება ფეხბურთი უყვებოდა და სკოლაში გავხდი წესიერად. შევწოს აქ 600 და ერთად ცხოვრობთ რა. კმაო, შოშუქის ფული გადავიხადოთ, ფილი შაქარი ვიყიდოთ, ამაში ყოფრიშკინებს. დაარჩინება. დემეტია, წყალი მე არა მაკედონში და გაზი მე არა მაკედონში და თქვენ ხედავთ როგორ ჩავარწენ ეს ვარტეიო. შვილები მეურები წავი მომკვილები ჩაისვები ჩაისვები საჭმელი ფული არ მომკვილები ვიკითხოზე არა ვარ ნეტა ჩემი ჯამთელობა მქონდეს რომ ჩემი ჯამთელობით ვიშო რაღაცა გურიშაული და არ შემყური არ ვიყო რა შვილებს ვიცავდი